What do you think this is? A candle? Maybe a sausage? Or a type of Snickers bar? Well, it's actually a snack called Churchkhela, and it's delicious. შემოდგომაზე ვაკეთებთ ჩურჩხელას, ვიღებთ ყურნის უხ მოსავალს, წურავთ, ყურნის წვენიდან ვაკეთებთ ჩურჩხელას. ავაცნებთ და ამ აცმულ, რაც ხაქვია პროდუქტია თუ რაღაც არის, ამოვავლებთ ფაფში, რომელშიდაც მოცავსებული არის ტკბილი ის. შემდეგ კარ გამიტში გამოვიტანთ გარეთ, მერე შევჭამთ, მე კბილები არ მაქვს და მე ერჭამ.